Ესე იგი, ვიწყებთ გაგრით. დღეს გაგრაში 19 გრადუსი არის მოსალოდნელი. ჩვენ სოხუმში არის ასევე 19 გრადუსი ნავარაუდები. Წვიმებია, მაგრამ აი არ ვაცხადებ ჯერჯერობით. ზუგდიდში 18 გრადუსამდე გაწევა ტემპერატურა, ასევე წვიმა. მესტიაში 9 გრადუსამდე აიწევს ტემპერატურა, ასევე წვიმა. ჩვენს ფოთში არის ანალოგიურად 19 გრადუსი. Batumში კი 21 გრადუსია მოსალოდნელი ნავარაუდები, ჩვენს ოზურგეთში 20 გრადუსამდე გაწევა ტემპერატურა. Წვიმებს აღარ ვამბობ, მოკლედ. Ჩვენს ქუთაისში 21 გრადუსი იქნება, ამრო ლაურში კი 20 გრადუსია ნავარაუდები. ახალციხეში 16 გრადუსია. Წვიმს. ბორჯომში, აი წვიმას აღარ ვამბობ, რა არ მეყარს. ბორჯომში 15 გრადუსი ვარაუდეს სინოპტიკოსებმა და 13 გრადუსი აქვს აკურიანში. Ჩვენს გორში იქნება 20 გრადუსი ცელსიუსი. დღევანდელ დღეს ცხინვალში კი 19 გრადუსამდე აიწევს ამინდი. Stefan Tsmindashi, მშვენიერი 12 გრადუსია მოსალოდნელი. გოდაურში 7 გრადუსი. Მეგობრებო, ყველგან წვიმა და აი გამოჩნდა მზეც. თელავში 22 გრადუსამდე აიწევს ტემპერატურა. ჩვენს რუსთავში 23 გრადუსია. ნავარაუდები და დედაქალაქში 2 ცალი 2-იანი 22 გრადუსია მოსალოდნელი. Და რუბლიანი ამინდიო, იმედია დღის განმავლობაში გავფანტავთ რუბლებს.